პოეზია იტყვის. ჯამი იტყვის, ფეხლევი იტყვის, რუდაკი იტყვის, სიტყვა სიტყვით ამასვე თითქმის. შორიდან სალმით შენს ხელმწიფეს დასდევი ფასი. კაცია ისიც. მაგრამ მაინც ქვეითად გასცი. არ შეგეშალოს, არ გაბრიყდი, არ იყო ბავში, არამცდა არამც არ ჩაუძდე ხელმწიფეს ნავში. თქვათ გაწყრა ღმერთი, ქარაშოტმა დახბერა ავმა, მიემსხვრა მეჩეთს, ანუ ზღვაში დაყვინდა ნავმა, იტყვიან ერთნი, აეკიდა ხელმწიფეს გზაში, ვერ უვაზირა ვაზირობა იცოდა ნავსი, იტყვიან სხვანი უყვარდაო ლიქნი და ტაში, შენ დაგბრალდება. ჩავარდები დუნიის ყმაში. არ შეგეშალოს, არ გაბრიყდი, არ იყო ბავში, არამც და არამც არ ჩაუძდე ხელმწიფეს ნავში. ხოლო თუ დაცხრა, ვინც დღეებში ქარიშხლებს ურევს, ნავმა მშვიდობით მიაღწია დიდების ყურეს, დიდებას დიაც, არ გაბრიყდე ხელმწიფე პოეტს, ხელმწიფის ჩრდილში მოგიხდება დადგომა პოეტს. კვარცხლბეგზე მდგარიც და ქარიშხლით წყალწაღებულიც, ასეც და ისეც, ხალხის თვალში ხარ წაგებული. მაშ გასწი ფეხით, პურს გიწვდიან ჩანგში და თარში, ცვი ხალხის ღვინო, ხალხის შვილი ხალხადვე დარჩი. არ შეგეშალოს, არ გაბრიყდი, არ იყო ბავში, არამც და არამც არ ჩაუძდე ხელმწიფეს ნავში.